უღრებთ იმედის კვირას ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად და დაუბრუნდით საინტერესო რეპორტაჟებით. ხმაურიანი ინტერვიუ თენგის ცერცვაძესთან, რომელიც მზად არის მის წინააღმდეგ დაწყებულ შალპიარს ღიად დაუპირისპირდეს. ცერცვაძე ბოლო კვირის განმავლობაში რამდენიმე ექიმის მხრიდან ყალბი ამბების და ბულინგის სამიზნე გახდა. თუმცა ჩვენ მასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში არც ყალბი ამბების ავტორების და არც მათი განცხადებების შესახებ ვისაუბრებთ. ამ რეპორტაჟში ქეთი ფარცხალაძეს ეყოლება ერთადერთი რესპონდენტი, რომელიც ყველა კითხვას, რომელიც მედიკამენტების შეძენას, COVID პაციენტების მკურნალობას, საწოლ ფონდს და პანდემიის პირობებში ჯანდაცვის სისტემის გამართულ მუშაობას უკავშირდება, კიდევ ერთხელ უპასუხებს. ქვეყანაში დაახლოებით 32,000 COVID ინფიცირებულია. სტაციონარში 5,900-მდე პაციენტი მკურნალობს. კიდევ 2,000-ზე მეტი მეთვალყურეობის ქვეშ COVID სასტუმროშია. ბოლო დღეებში საშუალოდ საათზე ნაკლებ დროში ერთი ადამიანი ეწირება კორონავირუსს. გარდაცვალების მაჩვენებელი ზოგადად კარგი შემფასებელია ქვეყანაში ეპიდვითარების კლინიკური მართვის. ინფიცირების ზრდის ფონზე განსაკუთრებული ტვირთი სწორედ ამ სეგმენტს კლინიკურ მართვას აქვს. პანდემიის კლინიკურ მართვას ქვეყანაში თენგის ცერცვაძე ხელმძღვანელობს. იმ დროიდან, რაც ამის საჭიროება გაჩნდა. კლინიკური ჯგუფი ადგენს პაციენტზე ზრუნვის სტანდარტს. ყოველი 100 კლინიკაში შემოსული ავადმყოფიდან ჩვენ ვახერხებთ 98.6% გადავარჩინოთ. ამ შედეგით კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი ასკუნის, რომ უცნობ ვირუსთან ბრძოლისას პროფესიულმა ალღომ ექსპერიმენტებმაც ძირითადად გაამართლა. საქართველოს სიკვდილიანობის მაჩვენებელი ინფიცირებულებთან მიმართებაში უკეთესია ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის 30-მდე ქვეყნის. წელიწად ნახევარი გავიდა კოვიდის გამოჩენიდან, რა ცოდნა დაგროვდა მკურნალობის თვალსაზრისით. რემდესივირი, სტეროიდები, საჭირო შემთხვევაში ანტიბიოტიკები, სითხის გამათხელებელი საშუალებები და სხვა. ეს მედიკამენტების ყველა შედის საბაზისო სტანდარტულ თერაპიაში. ამის გარდა ვიყენებთ ინოვაციურ მიდგომებს. თენგის ცერცვაძე გვიყვება, რომ საქართველოში ექსპერიმენტულად დანერგილი არაერთი მედიკამენტი მოგვიანებით მსოფლიო სამედიცინო საზოგადოებამ ეფექტიანად აღიარა. ერთ-ერთი ასეთი რემდესივირია. შეტანილია ყველაზე უფრო სანდო და ფართოდ ხმარებულ პლატფორმაში, რომელსაც up-to-date ქვია. up-to-date-ში პირდაპირ წერია, რომ ამოკლებს გამოჯანმრთელების დროს და შეუძლია მნიშვნელოვნად შეამციროს სიკვდილობა. როცა ჩვენ ეს რემდესივირი შემოვიტანეთ, მოხდა ის, რაც საქართველოში ხდება ყველა სფეროში. გარკვეული ჯგუფი ექიმების, პოლიტიკურად ანგაჟირებული ტელევიზიები და მათი ჭყალებში შტატი საშტატო ექსპერტები გამოვიდნენ წინააღმდეგი რემდესივირის და თქვეს, რომ ეს მედიკამენტი არ არის ეფექტური, მისი ეფექტურობა არ არის დამტკიცებული, ეყრდნობოდნენ და ერთეულ ცალკეულ კვლევებს. კლინიკების ნაწილი მოექცა მათი გავლენის ქვეშ და არ იყენებდნენ და ზოგიერთი დღემდე არ იყენებს რემდესივირს, რითაც ძალიან ცუდი სამსახური გაუწიეს ავადმყოფებს. ინფექციური საავადმყოფო ერთ-ერთია, სადაც კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი საკუთარ ხედვას ნერგავს. საქართველოს COVID კლინიკებს შორის აქ სიკვდილიანობის ყველაზე დაბალი მაჩვენებელიცაა. იმ პაციენტებთან შევდივართ, რომლებიც რემდესივირით მკურნალობენ. ჩემს სიცოცხლეს საფრთხე ემუქრებთ. მე მძიმე ავადმყოფი ვარ, ქრონიკული. მაღალი სიცხის ფონზე შემომიყვანეს, სუნთქვა გაძნელებული. ჩემი ფილტრები ამას ვერ გაუძლებდა. სხეულის არც ერთი ნაწილი არ მეკუთვნოდა, ისეთი შემოვედი. აი ვერ მოძრაობდი. და მესამე გადასხმაზე უკვე ფეხზე ავდექი საწოლიდან. მაგა ქავთარაძე კოვიდით აპრილში დაინფიცირდა. მისი ოჯახის წევრებიც, მათ შორის 85 წლის მამამთილი, რომელსაც მძიმე ქრონიკული დაავადებებიც ჰქონდა. მაგრამ როგორც მაგა ამბობს, AstraZeneca-ს ერთმა დოზამ დაავადებამ სუბუქად თითქმის უსიმპტომოდ გადაატანინა. მეუღლე კი დღითიდღე მძიმდებოდა. ციკლს უყურებდი თვალებში. აი თვალსა და ხელშუა მოხდა ეს დამძიმება. და სანამ COVID სასტუმროდან ინფექციაში გადაიყვანეს, კიდევ უფრო მძიმე იყო მისი მდგომარეობა. ყველა გადასხმის მერე მე ვატყობდი, რომ ერთი ნაბიჯით მიდიოდა უკეთესობისკენ. ჩემი მული იგივე სტატუსით 19 დაზიანებით 12 დასჭირდა მკურნალობას, არ ქონდა რემდესივირით მკურნალობა. ჯერჯერობით ამ 10,000 ფლაკონიდან, რომელიც შემოვიტანეთ, გახარჯულია 3,000.
4 მილიონი დოლარის რემდესივირი საქართველოს საჩუქრად მიიღო. თენგის ცერცოძე გვიყვება, რომ მას შემდეგ რაც მედიკამენტი ბაზარზე დეფიციტური გახდა, წარმოებულ კომპანიას გილიედს სთხოვა ხელმისაწვდომ ფასად მის შესყიდვაში დახმარებოდა. მოხდა სასწაული. მან 2 დღეში მოიწერა წერილი, სადაც ამბობს, რომ საქართველოს აქვს უდიდესი ღვაწლი აი ამ ელიმინაციის პროგრამის წარმატებით განხორციელებაში და ჩვენ კარგად ვიცით თქვენი პირადი როლიც ამ თქვათ პროგრამის შესრულებაში და გამონაკლისის სახით მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ საქართველოს მივაწოდოთ 10,000 ფლაკონი რემდესივირი თან ბრენდული და არა ჯენერიული. კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი ამის დამადასტურებელ წერილსაც აქვეყნებს. მათთვის, ვინც მედიკამენტის მიღება კორუფციულ გზებს დაუკავშირა. მესმის დღეს საქართველოში როგორი მეთოდებით ხდება ბრძოლა 4 მილიონი ღირებულების მედიკამენტი მოუპოვო ქვეყანას არა რაღაც თუნდაც სიმბოლურ ფასად არამედ საჩუქრად რამდენად უზნეო უნდა იყო და რამდენად ყველაფერზე წამსვლელი უნდა იყო რომ ის შემოტანილია კორუფციული კავშირებით და თან ვიზზე ჩემზე ადამიანზე რომელსაც ჩემს სიცოცხლეში ხელფასის გარეთ ერთი თეთრი არა მაქვს მიღებული. ჩემი ყველაზე უფრო მოძულე და ოპონენტი ვერ დამიდასტურებს საწინააღმდეგოს. ყველა მიცის, რომ დღესაც ყველა ჩემი კონსულტაცია არის უფასო. კლინიკური ჯგუფი რეკომენდაციას უწევს კიდევ ერთ პრეპარატს, ტოცილიზუმაბს, რომლის გამოყენება საქართველოს 1 წლის წინ დაიწყო. მისი ეფექტიანობა კი მოგვიანებით მსოფლიო კვლევებმა დაადასტურა. ის განსაკუთრებით მძიმე პაციენტებში გამოიყენება. ბატონ თენგის რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთი ავტორიტეტული და ჩემთვის სანდო ექიმი წერდა, რომ კლინიკამ პაციენტის ოჯახს მიმართა გადაეხადა მედიკამენტის საფასური, რომელიც არც ისე იაფია, როგორც ბრძანეთ. რასთან გვაქვს საქმე? სისტემის ხარვეზია, კონკრეტული კლინიკის გადაცდომა? თუ ვინმე მათ ეტყვის, რომ უნდა მოიტანონ ეს მედიკამენტი, უნდა უთხრან, რომ არა, სახელმწიფოს პოლიტიკა და გადაწყვეტილება და დადგენილება, რომ სამინისტრო ანაზღაურებს ყველაფერს. თენგის ცერცვაძე პანდემიის კლინიკურ მართვაში პრობლემად მიიჩნევს, რომ კლინიკები საერთო გაიდლაინს არ მიყვებიან. კურნალობის საბაზისო სტანდარტს იცავენ, მაგრამ რეკომენდირებულს ნაკლებად. ეს შედარებით სუბიექტური პრობლემაა. ობიექტურ პრობლემაზეც ვეკითხებით. სამედიცინო ცოდნა ქვეყნის პერიფერიებში ძირითადად დაბალია. სავალდებულო სტანდარტს უკვე ყველა კლინიკა ფლობს ძალიან კარგად. და თუ პაციენტი არასტანდარტულია და ძნელი სამართავია, ასეთ შემთხვევაში ჩვენ მათ ვეხმარებით. მიმაგრებულია წამყვანი კლინიკების სპეციალისტები, ინფექციონისტები და რეანიმატოლოგები აი ამ შედარებით ნაკლებად გამოცდილ კლინიკებზე, ან თუ ეს აუცილებელია, ჩვენ პაციენტები გადმოგვყავს. საქართველოს შეზღუდული ეკონომიკური რესურსების და სუსტი ჯანდაცვის მიუხედავად ახერხებს წარმატებით მართოს აქტიური COVID პაციენტების უპრეცედენტოდ დიდი რიცხვი, მიიჩნევს კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი. ლოს-ანჯელესის, ლონდონის, პარიზის, სტოკჰოლმის და სხვა დიდი ქალაქების პიკის პერიოდს იხსენებს, რომელთაც არ ყოფნიდათ ჰოსპიტალური საწოლები, სადაც კლინიკებთან სასწრაფო დახმარების მანქანების გრძელი რიგი იდგა და ჟანგბადიც ყველასთვის ამყოფი არ იყო.